Педагогებთან ტურიზმზე საუბრის გარდა არჩევნების მოახლოებასთან ერთად ხელისუფლება მასშტაბური სოციალური პროექტიების რეკლამირებასაც იწყებს. მთავრობა ყველაზე დიდი რისკ ჯგუფების საპენსიო ასაკის მოქალაქეებისა და წლამდე ბავშვების დაზღვევას აპირებს. საუბარია სულ 800 ათას მოქალაქეზე, რისთვისაც ბიუჯეტში ყოველთვიურად 11 მილიონი ლარის მობილიზებაა საჭირო. აქვს თუ არა ხელისუფლებას ახალი სადაზღვევო პაკეტის განხორციელების ფინანსური რესურსი? თემაზე ბექა ბარამიძე მუშაობდა. მუდმივად ასეთი პრინციპია. შემოდგომიდან სახელმწიფო სადაზღვევო პროგრამაში ჩართული მოქალაქეების რაოდენობა 1.900.000-ამდე გაიზრდება. საპენსიო ასაკისა და მცირეწლოვან ბენეფიციარებს ხელისუფლება სტანდარტულ სადაზღვევო სერვისებთან ერთად ლიმიტის ფარგლებში ონკოლოგიურ, კარდიოლოგიურ და ქირურგიულ სამედიცინო მომსახურებას თავაზობს. ეს რეგულაციები არის განხილული როგორც კლინიკებთან და მედპერსონალთან, ისე სადაზღვევო კომპანიებთან და ჩვენ დავიწყეთ ამ რეგულაციების განხრულად და აღსრულებას, საიმისოთ, რომ ყველა პაციენტის და დაზღვევის უფლება იყოს დაცული. მინისტრის დაპირებებს დღეს რუსთავის მცხოვრებლები ისმენდნენ. აუდიტორიის ერთი ნაწილისთვის მოსაწონი ინიციატივა სხვა ნაწილმა სკეპტიკურად მიიღო. 60 წელი გადაცილებული ზოგი პესიაშიაც არ არის. არც სამსახური აქვს, არ დახმარება აქვს, არაფერი და გარე შეღვაც იქნება გას. აქ დაზღვევების მე არ მჯერა არაფერი, გამიგეთ. ეს არის ყველაფერი ხალხის მოტყუება, ბაშკირი. მე ხედავ რა როგორი ვარ, რუსიანი კაცი ვარ. გამიწესხდება თვალი. ალბათ ეგეცეგრე. გააქტიურებული სოციალური ზრუნვის წინაპირობას ანალიტიკოსებიც საარჩევნო თემით ხსნიან. ფინანსური რესურსი იმისთვის დამატებით, რომ დამტკიცებულ ხარჯებს ზემოთ ხელისუფლება უზრუნველყოს ეს დაპირებების შესრულება არ არსებობს. გამორიცხული ასეთი რესურსი ხელისუფლებას არ გააჩნია. ერთადერთი რესურსი, რომელიც მას გააჩნია, ეს არის ხარჯების სტრუქტურის ცვლილებით რაღაცა ჩამოაჭრას და გააჩინოს ეს თანხები. სოციალურ პაკეტს მთავრობა კვლავაც რაიონული დაყოფის პრინციპით სხვადასხვა სადაზღვევო კომპანიებზე გადაანაწილებს. პოლისის ღირებულებას, რომლის სასტარტო ფასი ჯერ 14 ლარია, აუქციონი დაადგენს. შეთავაზებას ჯერჯერობით უკლებლივ ყველა სადაზღვევო ფირმა იღებს. ბოლო სიტუაცია, სადაც დაახლოებით 2 მილიონამდე ადამიანი იქნება დაზღვეული სახელმწიფოს მიერ, რაც თავისთავად სტიმულს აძლევს სადაზღვევო ინდუსტრიას, რომ განავითაროს შემდგომი პროდუქტები, როგორიც არის საცალო გაყიდვები და შესაძლოა დარჩენილ მოსახლეობას უკვე სრული დაფარვის პაკეტები შედარებით იაფფასად. უახლოესი წარსულის პრაქტიკით მთავრობის სოციალურ აქტივობას 4-5 წლიანი პერიოდულობა აქვს. 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე სახელისუფლო პროგრამის მთავარი თემაც 5 ლარიანი საყოველთაო დაზღვევა იყო.